კიევში ბავშვთა საავადმყოფოზე თავდასხმისდროს გარდაცვლილთა ოჯახების და დაჭრილების მიმართ სოლიდარობის ნიშნად აქცია გაიმართა დღეს თბილისში. შეკრებილებმა თქვეს, რომ საერთაშორისო ჰუმანიტარული კანონით აკრძალული ქმედება სამოქალაქო პირების და სამოქალაქო ობიექტების მიზანში ამოღება კრემლის რეჟიმის სისასტიკის კიდევ ერთი დასტურია. სამი დღის წინ რუსეთის თავდასხმისდროს საავადმყოფოში 627 ბავშვი იმყოფებოდა, მათგან 8 დაშავდა, დარტყმის დროს დაიღუპა 2 ზრდასრული. გადავწყვიტეთ ჩვენი მწუხარება გამოგვეთქვა, გადაგვეცა უკრაინელი დიპლომატებისთვის და გამოგვეხატა ჩვენი უკიდურესი აღშფოთება აი ამ ტერორისტული აქტის მიმართ, რაც რუსეთმა ჩაიდინა, როდესაც მართვადი რაკეტით, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად ზუსტია და ფრენის დროსაც კი მართვაში იმყოფება, გაარტყა უკრაინის ცენტრალურ ბავშვთა საავადმყოფო, სადაც ძიმე დაავადებით იმყოფებოდნენ ბავშვები. სამი წელი ამას უყურებ, თუ რას აკეთებს რუსეთი უკრაინაში. და როგორ კლავს იგი ადამიანებს, როგორ კლავს პირუკში ბავშვებს და საერთოდ ამ ქვეყანას არ აქვს, მის ბოროტებას არ აქვს საზღვარი. თუ ფიქრობ, რომ ამის მეტი და ამაზე უარესი რა უნდა გააკეთოს, მაგრამ ყოველ ნაბიჯზე ვწმუნდები, რომ უარეს და უარეს აკეთებს. შედი საერთაშორისო საზოგადოება გახდა მორიგი ტერორისტული აქტის ხერხი ტერორისტული სახელმწიფოს მხრიდან, რუსეთის ფედერაციის მხრიდან, რაც ბუნებრივია წარმოადგენს საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ძირითადი პრინციპების დარღვევას, თუმცა რუსეთს და კრემლს ბუნებრივია ძნელია მოთხოვო რაღაც სამართლებრივი ნორმების დაცვა. როგორც ელჩი წარმომადგენელმა თქვა, ეს არ არის ერთი შემთხვევა, მიზანმიმართულად სკოლები, საბავშვო ბაღები, საავადმყოფოები ამოღებული მიზანში. მეტო ძალიან უჭირს რუსულ ურჩხულს როგორც ჩანს და გავეშებული მიზანში ამოიღო პატარა ბავშვები, რაც არის დასაგმობი და არის კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაული და ამისთვის ყველა დანაშაულმა რა თქმა უნდა პასუხი უნდა აქვს.